მოგესალმებით ჩემი არხის სტუმრებო და ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მიმდინარეობს ტაროს კარტის საჯარო გაშლა. დღეს მინდა გავშალო ტარო ასეთ თემაზე. რას ფიქრობს, რას აპირებს? ეს ორი შეკითხვა ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება, რას აპირებს, რას ფიქრობს და რას აპირებს? მოდით აბა ვნახოთ, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით მის შესახებ. და ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო. ტაროს კარტი გაიშლება ამ თემაზე სქემის მიხედვით და მე ამ სქემაზე განვალაგე ესე 4 კითხვა, ესა 4 მეტი უკაცრავა, 10 შეკითხვა. 10 შეკითხვა იქნება განხილული. ესე იგი, პირველი შეკითხვა, უფრო სწორად, პირველი სასაუბრო თემა, პირველი ინფორმაცია გვაინტერესებს, რა ინფორმაციას ფლობს ტარო. ანუ ეს იქნება ერთადერთი ვარიანტი, პირველი ვარიანტი, ასე ვთქვათ. შემდეგი ვიდეო ჩაიწერება მეორე ვარიანტზე. და კიდევ მესამე ვიდეო ჩაიწერება მესამე ვარიანტზე. ანუ მინდა დავუთმო თითო-თითო ვარიანტს, თითო ვიდეო. და რომელ ვარიანტსაც, აი ეს როიტყვან ლატარის პრინციპით, რომელ ვარიანტსაც გადააწყდებით, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. თუ არ რეზონირდება არსებული ინფორმაცია ვიდეოში, როიტყვან მოცემული ინფორმაცია თქვენს არსებულ სიტუაციასთან, მაშინ ის ინფორმაცია თქვენი არ არის. კარგით, ესე იგი, ჩვენ ახლა ტაროს ვშლი საჯაროთ და ვისაუბრებთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე და გვინდა გავიგოთ, აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო, რა უნდა იცოდეთ თქვენ და არ იცით ამ ეტაპზე. რას ფიქრობს ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა? რას ფიქრობს, რას აპირებს? პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. მეორე, თქვენ ამ ურთიერთობაში. მესამე, ეს გადავდოთ გვერდზე. თქვენ ამ, ესე იგი, მესამე, ის ამ ურთიერთობაში. ანუ პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში, ის ამ ურთიერთობაში, ხო? მეოთხე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. მეხუთე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. კი ბატონო, შემდეგ მეექვსე, მისი ზეგავლენა თქვენზე. მისი ზეგავლენა თქვენზე და მეშვიდე, რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ, ანუ მორჩილება რა დონეზია თქვენი მის მიმართ. მერვე, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო. მეცხრე, თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში და ტაროს რჩევა. მეათე, ჩვენი სქემა ასეთნაირად გამოიყურება, ნახეთ. აი, ესე იგი, პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა არის ასეთი: ორივე ზეიმობთ, ორივეს გაქვთ ამაღლებული შეგრძნება, ორივე ხართ თითქოს გამარჯვებული, გიხარიათ ეს ურთიერთობა. კი ბატონო, კარგით, კეთილი. შემდეგ მეორე, თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი ბედი. კარგით.
მესამე. ის ამ ურთიერთობაში რას ფიქრობს აბა და იმისი ადგილი ამ ურთიერთობაში? ის არის დაფიქრებული. დაფიქრებული და ფიქრობს. ანუ ჯერ ვერ გადაუწყვეტია. ჯერ ვერ გადაუწყვეტია მიიღოს თუ არა ეს შეთავაზება. რაც ბეთთან დაკავშირებით, აი თქვენთან რაც აკავშირებს, ამას ფიქრობს, მიიღოს თუ არა ეს გამოწვევა. კეთილი. მეოთხე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენ ცდილობთ, ყველანაირად ცდილობთ, ყველა ღონეს ხმარობთ და როიტყვიან აი ემოციურად, ფიზიკურად, ყოველთელი მონდომებით ცდილობთ ამ ურთიერთობის ბოლომდე მიყვანას, ისე როგორც თქვენ გნებავთ. ყველაფერს აკეთებთ ამისათვის. ეს მეოთხე გავხსენით. შემდეგ მეხუთე. მეხუთე. ნახოთ აბა რას გვთავაზობს მეხუთე. მეხუთე. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენ ამ ეტაპზე მისთვის ხართ მხოლოდ როგორც ფიზიკურად, ფიზიკური სიამოვნების დონეზე. ესმით ფიზიკური სიამოვნების დონეზე და ის ამითი კმაყოფილია. თქვენ მას აი ამ ხრივ აბედნიერებთ. ფიზიკურ დონეზე მხოლოდ. მეექვსე. მეექვსე. მისი ზეგავლენა თქვენზე. მისი ზეგავლენა თქვენზე არის ძალიან დიდი, ძალიან დიდი. ის ერთგვარად თქვენს манипуლირებას ცდილობს და თქვენ როიტყვიან, აი, სულ ცდელობაში ხართ, რომ მას ასიამოვნოთ. ესმით, სთავაზობთ სულს და გულს. აი, ასეთ ზეგავლენას ახდენს ის თქვენზე. აი ფსიქოლოგიურ ზეგავლენას, ფსიქოლოგიური ზეგავლენის ქვეშ ყევხართ. მას არ ვიცი მე როგორი ემოციები აქვს და როგორ გამოხატავს ის თავის ემოციებს, მაგრამ ის იმდენად გგუნავთ თქვენ, აი თავისი თავისი მოსაწყლებით, თავისი რაღაცა საფიქრალით, რომ აი თქვენ მზად ხართ, რომ გაიღოთ მსხვერპლი, რომ ასიამოვნოთ, გესმით, რომ გაამხიარულოთ, გააბედნიეროთ. შემდეგ ვნახოთ აბა მეშვიდე. რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ? ანუ მორჩილება. მორჩილ, რამდენად მორჩილების ქვეშ ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან? მორჩილება. რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ? როგორი სიტუაცია იცით? თქვენ გართობთ ეს სიტუაცია, გართობთ და როიტყვიან სხვა არჩევანი არ გაქვთ. ერთობით ამ სიტუაციით, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ეს არ იყოს მღელვარე და გაბედნიერებთ კიდევაც. აი თავისი მინუს პლუსებით, თავისი ნაღვლიანი მომენტებით თქვენ გაბედნიერებთ ეს ურთიერთობა და მორჩილებაც აი აქედან გაქვთ, ესე იგი, აი რაღაცა სიბრალული, რაღაც თანადგომა, თქვენი ურთიერთობა მის მიმართ უფრო ერთგულია. გესმით, აი უფრო ერთგული სულიერების დონეზე ვამბობ, სულიერების დონეზე. თქვენ უფრო სულიერად დგახართ მის მიმართ, ვიდრე ის დგას თქვენს მიმართ. ის დგას თქვენს მიმართ, როგორ იცით, აი თქვენ მას აბედნიერებთ როგორც ფიზიკურ დონეზე, ის ამითი კმაყოფილია და იცით რა, უჩდება კიდევაც აი შეკითხვა, მიიღოს თუ არა ეს შემოთავაზება სერიოზულად. გესმით, აი მაგასაც კი უფიქრდება, იმდენად უკან დახევის ადგილს იტოვებს. შემდეგ მეცხრე. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. თქვენ ჩემო კარგო, თქვენ გაქვთ როგორი ადგილი, იცით, დაკავებული ამ ურთიერთობაში? თითქოს დაზარალებული, თითქოს დაჩაგრული, იმიტომ რომ თქვენს კისერზე იღებთ და თქვენს ბეჭებზე იღებთ აი ამ ურთიერთობის სიმძიმეს. რამდენადაც თქვენ რომ არ მოინდომოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება, ხომ?
ეს ურთიერთობა ხუხულასავით დაინგრევა და ერთგვარად ეს ემოციურად როი თქვენ თქვენთვის ემოციური ტვირთია, ტვირთი ემოციურად. ამ კარტის მიხედვით თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ურთიერთობა თქვენთვის მაინც და მაინც ბედნიერი არ არის. მე ვამბობ, სრულყოფილად ბედნიერი, სრულყოფილად. აქვს ისეთი მხარეები, რომელიც უფრო გაფიქრებთ, დეპრესიაში გაგდებთ, როგორ იქნება, რა იქნება, რა უნდა მოიმოქმედოთ. გესმით, თქვენ გაქვთ დიდი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. დაბა ვნახოთ ბოლოს ტარო რას გირჩევთ თქვენ. ერთი წამით აქ ორი კარტი დამრჩა მოსაღები. ხო, აი, მერვე. ესე იგი, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო? ეხლა ნახეთ რა ხდება. ცალმხრივად ჩანს კმაყოფილი ადამიანი ფიზიკურ დონეზე. ფიზიკურ დონეზე კმაყოფილია, უმაღლეს დონეზე. მაგრამ აი თქვენი კმაყოფილება ეხლა ვნახოთ, აბა ტარო რას გირჩევთ? ჩემო კარგო? გირჩევთ, რომ თქვენ გახვიდეთ, როი თქვენ აი ამ ურთიერთობიდან და მოახდინოთ გადაფასება თქვენი, აი ამ როი თქვენ თქვენი წარსული ცხოვრების, თქვენი მეგობრების, თქვენი ახლობლების, თქვენი ნაცნობების, რაღაც ახლო წრის გესმის, რომლებიც როი თქვენ გირჩევდნენ თქვენ, რომ ამ ურთიერთობაში ყოფილიყავით. გირჩევთ, რომ აი გადაახალისოთ თქვენი წრე ახლობლების, მეგობრების, დაქალების თუ ძმაკაცების და დაიწყოთ ხელახლა როი თქვენ ცხოვრება. აი ამ მიღებული, აი ასეთი, აი ამ გამოცდილებიდან. მე მგონი დასკვნა გააკეთოთ უკვე, როგორც მთავრდება ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა მთავრდება, ჩემო კარგო, ცალმხრივად და კმაყოფილი ჩანს მხოლოდ ერთი ადამიანი. ფიზიკურ დონეზე ეს არც გამკვირვები ასეთი დასასრული და თქვენ გირჩევთ ტარო, რომ დაიწყოთ ყველაფერი დროულად, თუ დაიწყებთ თქვენთვის კიდევ უკეთესია. სამყაროს თანადგომა გაქვთ, ჩემო კარგო, და იცით რა, არ კიდევ ინფორმაციასაც გებულობთ, რაღაც ინფორმაციას, რომელიც უნდა მიიღოთ სათქვენოდ. ეს არ იქნება სასურველი თქვენთვის, სასიამოვნო ინფორმაცია არ იქნება, თუმცა დაგეხმარებათ თქვენ ახალი ცხოვრების დაწყებაში, ახალი გამოცდილების მიღებაში, როი თქვენ არასასურველი გაკვეთილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სასარგებლო გაკვეთილი იქნება ეს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგებო. მინდა გადაგახედოთ ახლა აი ამ გაშლილ კარტს, როგორ გამოიყურება. მე მგონი ხედავთ თქვენც, რომ აქ ბედნიერი კარტი მაინც და მაინც არ ჩანს. ეს არის უფრო ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება, გართობა და მხოლოდ დარდი და დეპრესია. რაც შეეხება თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას, არც არის გასაკვირი, ზეიმი გაქვთ თქვენ ერთად, ზეიმობთ, როი თქვენ გამარჯვებულები ხართ, როი თქვენ აი გიხარიათ ცხოვრება, გასაგებია. მაგრამ შემდეგ რაც ხდება, ჩვენ, ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა და შემდეგ როგორ განვითარდება, ხო? აი ამ განვითარებას ვხედავ აი ასეთ ნაირად. ხო, აი ეს იყო ერთი ვარიანტი, როი თქვენ აი თქვენს ურთიერთობაზე. პირველი ვარიანტი, რას ფიქრობს და რას აპირებს. გესმით? ფიქრობს იმას, რომ თქვენთან კარგად და კმაყოფილად გრძნობს თავს და ბედნიერად გრძნობს თავს. და თქვენი აგრეთვე დეპრესიული მდგომარეობა ჩანს, იმიტომ რომ თქვენ ისეთ რა არის, თქვენ ორ შორის სუსტი ხართ, თქვენ ენერგეტიკულად ხართ სუსტი, ხოლო მას უფრო მეტი, როი თქვენ მეტი დაცვა აქვს, ის უფრო ძლიერია, როი თქვენ ცხოვრებაში თავის გატანის. გესმით?
და თქვენ დარდო, თქვენ ხართ სტრესში, რომ არ შეგიძლიათ უფრო მეტის მიღწევა, რომ არ შეგიძლიათ უფრო მეტად, მეტად მეტი უკეთესი ურთიერთობა ამ ადამიანთან, უფრო მეც რომ მიაღწიოთ, მეც ვერ აღწევთ, ამაზე მეც ვერ აღწევთ, იმიტომ რომ შესაბამისად ამ ადამიანს არ გააჩნია თქვენს მიმართ ის გრძნობა, რაც საჭიროა ჰარმონიისთვის, რაც ქალსა და შეყვარებულ ქალსა და მამაკაც შორის უნდა იყოს. ანუ რა მაქვს ხედულობაში, თქვენი მხრიდან ეს არის სულიერება, მაგრამ მისი მხრიდან არის ფიზიკური სურვილები, ფიზიკური დაკმაყოფილება. აი ეს არის უბრალოდ განსხვავება თქვენს გრძნობებს შორის. თქვენ გულწრფელად გიყვართ, მას კი ფიზიკურად უყვარხართ, ანუ ფიზიკურ დაკმაყოფილებაზე ფიქრობს. ხო, აი ესეთი იყო ეს ვარიანტი, ჩემოკარგებო, ეს არის პირველი ვარიანტი და ვფიქრობ, რომ შემდეგი ვიდეოც, შემდეგი საჯარო გაშლა, ასე ვთქვათ, ჩავწერო ისევ ამ თემაზე. ასე რომ, ჩემოკარგებო, დღევანდელი აი ეს გაშლა დასასრულს მიუახლოვ და დააკომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ თქვენი შეკითხვები. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და აქვე შეგახსენებთ, რომ ესე იგი ჩემთან არის ესე იგი პერსონალური შესაძლებელია და გეძლევა საშუალება პერსონალურად ტაროს გაშლის ვაიბერის ან ვოტსაპის აპლიკაციებით. შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599 577343. პერსონალური გაშლის დროს, ტაროს კარტის პერსონალური გაშლის დროს თქვენ გეძლევათ უფრო მეტი საშუალება, მეტი შეკითხების დასმის საშუალება. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხობთ, მე მხოლოდ ვიქნები შუამავალი ტაროსა და თქვენს შორის. ასე რომ, ჩემოკარგებო, გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობას, როგორც პირად ურთიერთობებში, ასევე კარიერულ და ფინანსურ საქმიანობაში. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა გქონოდეთ.